ცვლილებები შევიტანეთ ამ ჩვენ შეხვედრებში. Რაღაცნაირად საქმეც მოგვემატა. შესაბამისად, კვირაში ერთხელ დავტოვეთ ხუთშაბათი დღე. დიდი მადლობა ყველას, ვინც იცის და უშუალოდ ამ დღეს ესწრებიან კიდევაც ამ ჩვენ შეხვედრებს. შემდეგ ყველა შეხვედრა იწერება, კიდევ ერთხელ ვადასტურებ და Facebook გვერდზე იდება, იცით? ალბათ ნელ-ნელა ჩვენ, ესე იგი, YouTube გვერდსაც გავაკეთებთ, სადაც ამ ვიდეოებს დავდებთ, ეხაც არის, მაგრამ აი შევეცდებით, რომ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ, რომ ციფრულად ხელმისაწვდომი იყოს უკვე ეს რესურსები. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ პროექტები ვნახეთ უკვე, ასე რომ დაწყება ბევრი რამის შეიძლება და გარკვეული ესე იგი მუშაობა და თანდათანობით უფრო აი ნახავთ ახლა, წავალთ ახლა ჩვენ თემების მიხედვით, ხო რა, დაჯგუფებას დავიწყებთ გარკვეული აქტივობების. ამავე დროს უბრალოდ წინსწრებით გეტყვით, რომ ესე იგი, რა ქვია, სადღაც აღდგომის შემდეგ ესეთი სურპრიზი რა, მოკლედ, ჯერჯერობით ვამზადებთ ამას და გვექნება ეს პროექტს ალბათ გამოვაცხადებთ ყველა იმ მასწავლებლისათვის, ვისაც აქვს ინტერესი, რომ STEM პროექტები განახორციელოს კლასში იქნება, კლუბში იქნება, მოკლედ სკოლაში, ხო? და იმასაც თქვენ შეიტყობთ, როგორც ინდივიდუალურად, ასევე რაღაც ელექტრონული პოსტით დავაგზავნით ამ ინფორმაციას, ასევე ჩვენი ცენტრის ვებგვერდზე დაიდება და გავაგრძელებთ ამ მიმართულებით ესე იგი მუშაობას. ესე იგი რიგრიგობით გავაკეთებთ, ესე იგი თემები შეიცვლება, ვფიქრობ, რომ საინტერესოც იქნება და ესე იგი ერთი ხუთშაბათი იქნება მეცნიერულ აღმოჩენებთან დაკავშირებით, ესე იგი საინტერესო თემა, მსჯელობა და ასე შემდეგ და მეორე იქნება აი ამ ელექტროინჟინერიის საფუძვლებს ჩვენი სახელმძღვანელოს წარმოჩენას გავაგრძელებთ, ამ პროექტებსაც განახებთ. ასევე დღევანდელი დღე განსაკუთრებული დღე არის, მინდა გითხრათ, ბუნებისმეტყველების მასწავლებლებისათვის წესი უნდა იყოს. ასტრონომია გამორჩეულად არ ისწავლება ჩვენთან, ისე ფიზიკასთან არის შეერთებული, იმიტომ რომ გუშინ ესე იგი ახალი ნაბიჯი გადაიდგა ბავშვებს, ეს კარგი იქნება თუ ამას ვამცნობებთ, ჩვენ Facebook-ზე დავდეთ. ესეთი ხომალდი გაფრინდა თვარისაკენ არტემის 2, რომელიც უკვე სერიოზული ნაბიჯი არის, არტემის პირველი ადამიანების გარეშე გააფრინეს და მან შემოუარა მთვარეს და უკან დაბრუნდა. და არტემის 2 გაფრინდა უკვე რომ ადამიანებთან ერთად თუ ეხა ყველაფერი კარგად ჩაივლის, დღიანი პროექტი, დღიანი ესეთი ექსპედიცია არის, მაშინ და ესე იგი წავამზადება არტემის 3-ის, შეიძლება ერთ წელიწადშიც ვიხილოთ და დაიწყება უკვე უშუალოდ მართლა ფანტასტიკურ ფილმებში ნაჩვენები, ესე იგი პრობლემა, კერძოდ მთვარეზე მუდმივი საცხოვრებელი ბაზის შენება, რომელშიც მომავალში მოიაზრება მათ შორის მოპოვება როგორც მინერალების, რომელიც მთვარეზე არის, ასევე გარკვეული წარმოების აწყობა, ვინც უყურეთ ჩვენ ვიდეოს კოსმოსში ჩატარებულ ბიოლოგიურ ექსპერიმენტებთან დაკავშირებით, შეიძლება გახსოვდეთ, რომ კოსმოსის გარემოში, ხო, ესე იგი უფრო საინტერესო შედეგებს დებს გარკვეული ექსპერიმენტები, სხვანაირად იქცევა ჩვენი დნმ-ი, სხვანაირად იქცევიან მცენარეები და კოსმოსში მიღებული გარკვეული შედეგები ან ნივთიერებები მათი გადმოტანა, ესე იგი დედამიწაზე ძალიან საინტერესო შედეგებს იძლევა. ყოველ შემთხვევაში სკოლა ის პერიოდია, როცა ბავშვი ოცნებობს, ხო? ჩვენ სულ ოცნებობდით და სულ ვიხარო და მახსოვს ჩემ ბავშვობაში ძალიან ის იყო, რომ მაშინ ამერიკულმა NASA-მ კომპანიამ შატლები შექმნა, ანუ ასე ვთქვათ, კოსმოსური ხომალდი თვითმფრინავებით აფრინდებოდა და თვითმფრინავით დაждდებოდა და ეს რაღაც ინტერესის სფეროს, ვისაც აინტერესებს კოსმოსი, მეცნიერება შეადგენს და ასევე მნიშვნელოვანი მიმართულება არის, რაც უახლოეს დღეებში გამოცხადდა, რომ ამას ალბათ კიდე მიუძღვნით რობოტებზე მიძღვნილ ჩვენ ვებინარში ჩვენ ვაჩვენეთ ეს ეგრეთ წოდებული ანთროპომორფული რობოტები, რომლებიც ადამიანს ჰგავს და აი ეხლა კომპანია Atlas-მა, Elon Musk-მა გამოაცხადა, რომ ის აპირებს უკვე წარმოებაში გაუშვას რობოტი, რომლის თვითღირებულება $20,000 მეტი არ იქნება, შესაბამისად ის შეძენადი არის
ადამიანისთვის საშუალო შეძლების ადამიანისთვის, როგორც მანქანა რო შეიძინო დაახლოებით ტესტი შენაძენი არის და მას უნდა თითქოს რომ არ ითქვას ნელ-ნელა მანქანის წარმოებაზე და აი გადაერთოს რობოტების წარმოებაზე. ასე რომ, რა ვიცი, საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობს ტექნიკის, ტექნოლოგიური გადაწყვეტების და ეკონომიკისში ტექნოლოგიის შემოღწევა, ასე ვთქვათ, ხო და ნახოთ როგორ იქნება და არტემისის ექსპედიციაზე, რა ვიცი, რაღაც ინფორმაციები დავდეთ, მაგრამ ინტერნეტში იძებნება და მე მაგალითად ყველა მასწავლებელს ურჩევდი, ვინც ამ ჩვენ ვიდეოს ნახავს, რომ ბავშვებზე ერთი საინტერესო დისკუსია ამ თემაზე მოაწყოს რა. ან მიზანშეწონილობაზე, ან ეთიკურ პრინციპებზე, ან არ ვიცი, ვინ ისურვებდა, ხო? ეს ძალიან საინტერესო ისტორია არის, არა მარტო ბავშვებისათვის, ჩემი აზრით. ეხლა დღეს რაზე გვექნება ჩვენ საუბარი? ნახეთ, მე ხა გავაზიარებ ჩემ პრეზენტაციას, რომელიც მოვამზადე და დავიწყოთ ჯერ გაცნობა, რაზე გვექნება დღეს საუბარი. ნახეთ, აი თქვენ წინაშე მე მგონი გაზიარდა პრეზენტაცია. დღეს გვინდა წარმოვაჩინოთ, რატო დავაჯგუფეთ. ხო არსებობს გარკვეული, ესე იგი, STEM პროექტები, სადაც იყენებენ აი მოძრაობის აღმომჩენ სენსორებს. Ну ძალიან გავრცელებული და საქართველოს სკოლებში ამბოლოდ სხვადასხვა ფესტივალზე და გამოფენაზე ჩვენ გვაქვს ნანახი რომ მივდივართ ხოლმე ნუგზარი და მე მარიამ წარკვიც ვიღებდნენ ეს არის მაგალითად უსაფრთხოების სისტემები ხო როცა მოძრაობას აღმოაჩენს სენსორი და შესაბამისად მე ყვირის ან ითხოვს დახმარებას ან შეიძლება პირიქით აღმოაჩინოს გაღება დახურვა კარების ან ანთობა ჩაქრება სინათლის მოკლედ სხვადასხვა ქმედებები, რომელიც ჩვენ სამსახურში გვჭირდება, ხო? რა ვიცი, ვიდეოებს მე მინახავს ფილმები, რომლებიც მაგალითად თუ თქვენ სახლში შედიხართ, შეიძლება ავტომატურად ჩართოს უკვე ჩაიდანი, თქვა დასანთებად. ეგრეთ წოდებული ჭკვიანური სახლების კონცეფცია, რომელიც უფრო და უფრო ყოფაში შემოდის რა. ხოთრე საქართველოში ვიცი რომ ერთი-ორი ადამიანი, ვინც ამ მომუშავე, რომელსაც ეგეთ სახლი აქვს. ანუ გზიდან შეუძლია სახლში მოკლე ტალღოვანის ჩართვა და მომზადება, ასე ვთქვათ, რომ აღშამი გაუწყებლოს ტექნიკამ სანამდე მივა და გზაში არის უკვე მანქანაზე ზის ტელეფონის აპლიკაციით მოქმედება, ხო? შეიძლება ამ მარტივად უშუალოდ. ნებისმიერ შემთხვევაში მოძრაობის აღმოჩენა დაცვასთან არის დაკავშირებული. სხვადასხვა მოძრაობის აღმოჩენა არის საინტერესო მოვლენასთან დაკავშირებული. თქვენ იცით რომ ვაშლოვანის ნაკრძალში, არის ჩვენია თუ არა და აღმოაჩინეს ფოცვარი, ქეთ ფოცვარი იყო. თუ რა იყო, ფორმული ფოცვარი იყო. ჯიქი, კავკასიური ჯიქი. კავკასიური ჯიქი. აი ამ ესე იგი ჯიქის აღმოჩენა მოხდა სწორედ მოძრაობის სენსორებით, ესე იგი რა ქვია, აღჭურვილი ფოტოებისადმი. და როდესაც პროგრამულად ესე იგი მოძრაობა აღმოაჩინა ფოტოაპარატმა, ის იყო დამონტაჟებული გარკვეულ გზებზე, დილიკებზე, სადაც ვარაუდობდნენ, რომ ცხოველი მოძრაობდა და ადამიანი იმას ვერ ჩაუსაფრდება 24 საათის განმავლობაში და აი ამ ინსტრუმენტით, ეგრეთ წოდებული ჩასაფრების ავტომატური ფოტოკამერით მოხდა აღმოჩენა მუიშვიათეს ცხოველის და ჩვენ აღმოაჩინეთ, რომ აი ისევ ცხოვრობს, მოკლედ ცოცხალია და არ გადაშენებულა ჩვენი ჯიქი, რომელიც ბოლოში 30-იან წლებში სტუდენტობის დროს ბიოლოგიის ფაკულტეტზე ესე მასწავლდნენ, რომ ბოლო მოაში მონადირეებმა, ესე იგი კავკასიონზე რა. ფოტოშორის აი ესეთი ავტომატიური ფოტო ან ჩამწერი ხელსაწყოების დაყენება სენსორებზე, რომელიც მოქმედებს, ესე შეიძლება მომავალში საინტერესო პროექტი გახდეს, ასე ვთქვათ, მოისურვებენ ბავშვები მის გაკეთებას, ხო? ხო, ასე რომ აი დღეს მინდა წარმოგიდგინოთ აი ეს ორი სენსორი, მათი ფასი აბსოლუტურად 10 ლარის ფარგლებში არის სხვადასხვა მაღაზიებში. ერთი სენსორი, ეგრეთ წოდებული PIR სენსორი, რომელიც ультра ინფრაწითელი გამოსხივების დაფიქსირებაზე მუშაობს, ხო? ეს სენსორი არის და ეგრეთ წოდებული ультра ბგერის მუშაობაზე, ესე იგი, დაფუძნებული სენსორი, სადაც აი ხედავთ ეს სასცილო ურთვალს გავს მიფილმებში ზოგჯერ რობოტებს აქვს ხოლმე ეგეთი გამოსახულება. აქ ერთი პირობითად თვალი ეს არის ესე იგი ბგერის გამომცემი და მეორე კიდე არის ბგერის დამჭერი და აი დაახლოებით როგორც ცხოველებში მაგალითად დელფინი ან ღამურის ექოლოკაცია მუშაობს, ესე მუშაობს აი ზედა სენსორი
აწერია კიდევაც, ხედავთ HSR04 ესეთი სენსორი არის რა. და მოდი ვნახოთ ახლა და ავაწყოთ ეს მოდელები და თან აწყობილსაც ესე იგი გაჩვენოთ რა. დავიწყოთ პირველით, ეს არის ინფრაწითელი სენსორი. აი ამ პრეზენტაციას ავტვირთავთ და თქვენ ნახავთ და თუ გამოვიყენებთ ამ რესურსს ბავშვებთან, რესურსი და პრეზენტაცია უფრო დიდი არის, ხო? ეხლა ხმა აქ არა მაქვს ჩართული, იმიტომ რომ ზედმეტი არის ამ შემთხვევაში. და ავტორი გიჩვენებთ, რომ აი ესეთი მოძრაობის სენსორები სხვათა შორის ეხლა ხანს მეც დავაყენე სახში სადარბაზოში, რომ სინათლე სულ კი არ ენთოს, როცა გვიან მოდის ვიღაცა, არამედ ენთოს მხოლოდ მაშინ, როდესაც ადამიანი გაივლის რა. აი მისი მოწყობილობა, ხედავთ ესეთი მოწყობილობა არის, აქ არის ესე იგი ის ელემენტი, რომელიც გრძნობს, ეს ზედა თავი ისე არის მოწყობილი, კონცენტრაცია მოახდინოს, მოდით ნახოთ ვიდეოში გვიჩვენებს ამ მექანიზმს. ამისთვის ამაქვს მხოლოდ ჩადებული ეს ვიდეო, თუმცა მთლიანობაში თუ ნახავთ, ეს არის, ხედავთ, ანუ როცა ცოცხალი არსება, რომელიც და ჩვენც გამოყოფთ ინფრაწითელ გამოსახულებას, უახლოვდება ამ სენსორს, ჩვენ გამოვცემთ აი ამ სითბოს, სენსორი მას გრძნობს, სენსორი მოწყობილი არის ისე, რომ ნახეთ, დიაპაზონი მას აღქმედობის ძალიან დიდი აქვს, ხო? მაგრამ თუ დავახურებთ თავს, აი ახლა გამოჩნდება, ცოტა წავწიოთ წინ, ხო? აი თავს თუ ისა, აი დავაპაუზებ აქ. ხედავთ, რომ ის მისი არის მოწყობილი, აი როგორც თითქოს და მისი რა ქვია, ბუზის თვალი, ხო? მოზაიკური ესეთი აგებულება აქვს ზედაპირს, კონცენტრაციას ახდენს ამ ინფორმაციის და ის უკვე კონცენტრირებულად უშუალოდ შედის თავში. სენსორი გამოირჩევა იმით, ამას ჩვენ ნახავთ კიდევაც ხელით აწყობის დროს, რომ მას აქვს ორი რეგულატორი, რომელიც არეგულირებს მის დიაპაზონს და მანძილს, რომელზედაც ასე იგი დაიჭერს პატარა ამისათვის სახრახნისი დაგჭირდებათ, რომ ეს რო გააკეთოთ, ეთი რა მინდა იცი რომ ხო, პატარა სახრახნისი რომ მომიტანოთ, სადაც ერთოც ამაში ხო არა მაქვს წამით. არა, ჩადებული, თუ შეიძლება რომ პატარა სახრახნისი ეგრეთ წოდებული ატვირთ სახალხურად რომ ეძახით, ხო რომ მომიტანოთ სალეებში. ხო. და მითი შეიძლება ამით შეიძლება დაავარებულიყოთ რა. ნუ ზოგადად ესე იგი ინფორმაცია მაინც ყოველ შემთხვევაში რომ გავიხსენოთ, ის კი რა არის? ეს არის პასიური ინფრაწითელი სენსორი. როგორც კი მის მხედველობაში, მადლობთ, როგორც კი მის მხედველობაში გამოჩნდება ცოცხალი არსება, ის რეაგირებს ამ ინფრაწითელ გამოწყივებაზე. ათვისებს მინდა გითხრათ, რომ ბიოლოგიის მასწავლებლებს და მე გაჩვენებთ ჩვენ პროგრამას ახალი წევრი გაუჩნდა, აზრუნა შევიძინეთ. ის ცხოვრობს და გვინდა რომ გარკვეული პირობითი რეფლექსების მოდელირება გავაკეთოთ და ბიოლოგიის მასწავლებლისათვის ეს კარგი იქნება, შერწყმული იქნება ელექტროინჟინერიასთან, ხო? და შესაბამისად მოქმედებს ეს სენსორი. ხოლო თვითონ პროექტი, რომელიც ჩვენ გვინდა გავაკეთოთ, აი ესე გამოიყურება. ნახეთ? ანუ თუ ავწერთ, ესე იგი თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ გვაქვს Arduino Uno ჩვეულებრივი ერთი ნატურა, LED ნატურა, რომელიც დამატებით დაგვიფიქსირებს. ინტერესი არის შემატებული იმითი, რომ მიკროფონი გვაქვს და მიკროფონი ჯობია რომ იყოს დიდი ზომის. არა ძვირით 5 ლარი ეყირება, უფრო პატარები არის ლარიანი, უფრო იაფიც, მაგრამ მათი ხმა ძალიან წვრილი არის. ბავშვები უფრო იხალისებენ და ხელში უფრო მოერგებათ თუ ესეც შევიწეთ. და აი თვითონ ეს ეგრეთ წოდებული პირ ასე ვთქვათ სენსორი. დაფა საშუალო ზომის საკმარისი იქნება ჩვენთვის და სულ აი რამოდენიმე ესე იგი ჯამპერი, ოღონდ აქ მამალ-მამალი და დედალ-მამალი ჯამპერებიც დაგჭირდება. მოდით ახლა მე ესე იგი მოვხსნი ამ გაზიარებას და ვნახოთ უკვე ციკლში როგორ არის ეს ჩვენ სახელმწიფოში მოცემული. ხო, აი მე ახლა გადავალ წოდებულ სამუშაო დაფის გაზიარებაზე. აი ჩვენი წიგნი, ერთად აგერ არის ჩვენი სახელმძღვანელო. ამ ჩვენ გვინდა ესე იგი ეს არის ნახოთ რომ მე-12 პროექტი. ეს არის მე-11 პროექტი, აი მე-12 პროექტზე გადავალ ეხლავე. ხო, აი ეს არის მე-12 პროექტი.
ნუ აქ სათაური ესე წიგნურად ქვია სიგნალიზაცია და მოძრაობის სენსორი. ფაქტობრივად ამ სენსორზეა საუბარი, ხო? აი თქვენ ხედავთ ამ მოდელს. ესე იგი, აი ეს არის ის პიეზოდინამიკი, რომელიც მე ვახსენე, ხო? და ეს არის გახსნილი სენსორი, ამასაც დავაკეთებთ, ხელით გაჩვენებთ. აი ეს ზუსტად ეს ორი სარეგულირებელი, ესე იგი, დიაპაზონის და მანძილის, ხო? და საკმაოდ დეტალურად არის განხილული. შეგახსენებთ, რომ მიერთება სად რა უნდა მიერთეს სახელმძღვანელოში, ნახეთ, ცალკე ცხრილის სახითაც არის აღწერილი, ასე რომ დამაბნეველი შეიძლება არ იყოს. აი ეს არის ჩვენი სქემა, რომლის მიხედვითაც ჩვენ ესე ვთქვათ ვიმუშავებთ. ყოველ შემთხვევისათვის მე შევეცდები, რომ ეკრანზე პერიოდულად გადავალ ხოლმე სწორედ ამ სქემაზე. მოდი ახლა ვნახოთ აწყობილი სახით როგორ მუშაობს, ხო, ჩვენი ეს სისტემა და მერე დავიწყებ აწყობას. შეიძლება ეს უფრო საინტერესოც იყოს. ესე გადავიდეთ აქეთკენ, ისე მოხსნათ და შესაბამისად მოდით გადავალ მეორე კამერაზე, რომელიც ჩვენ სამუშაო. აი გამოჩნდა მე მგონი ჩემი კამერა, ხო? და მოდით ახლა გადმოვიტანოთ აწყობილ მოდელს. ჩვენი მოდელი ცოტა ხანი არ დავაშორებ. იმედი მაქვს, რომ აქ ისევ ის პრობლემები არ დაიწყება, რაც წინ ამაზე იყო. აი თქვენ ხედავთ აი ამ მოდელს, ხო? აი აგერაა ჩვენ ბატონო, ესე იგი ეს ჩვენი სენსორი. ეს არის ჩვენი დინამიკი, აი ხედავთ როგორი დინამიკი არის. არის აწყობილი მოდელი. მოდით შევაერთოთ ჩვენი Arduino material. Material ესე. აი ჩავთე. ასე მიკროფონს მოვიტან ცოტა უფრო ახლოს. გაიგოთ თქვენ ხმა. გაზიარებისას ხმა უნდა ჩაგერთოთ. ხო, უკაცრავად. იქ შეხედეთ ეხლავე. ხო. მახსენეთ ბატონო. აი ხა მე მგონი თავიდან გაზიარდა, ხო? მაგრამ არა, იცით რა, ეს არა ქვია. არა მე გაზიარება არ მინდა, მე დაფიქრდი ჯერეთ მე კამერა სხვა მაქვს. აბა შეხედეთ ხმა თუ გაიჭრება. გაისმა ხმა? კი. კი, ხო, ანუ იქ გაზიარების სხვა იყო ქალბატონო. ამ შემთხვევაში მე გადავედი ახლა კამერაზე, რომელიც ჩვენ ოთახში დგას და შორიდან უყურებს. მოდით აი შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, ესე იგი, რას ვიყენებთ ჩვენ აი ამის დროს. აი ეს არის ჩვენი პროგრამა. და აქ თუ მე გაჩვენებთ აი ეკრანზე ახლა წესით. მე მგონი გამოჩნდა, ხო? აი ესე ვზივარ მე ამ ვიდეოს წინაშე და ეს არის ჩვენი კამერა, რომელიც საფორმაზე არის 60 გრადუსით ტრიალებს. შესაბამისად, როდესაც ვცვლი, ამ შემთხვევაში მე გადავალ აი ესეთ ფორმატზე, მაშინ კამერა გიჩვენებთ, ესე იგი, მაგიდაზე, რასთანაც მე ვმუშაობ. ხო, აი თქვენ ხედავთ, რომ ესე გამოიყურება ეს აწყობილი სისტემა. რა თქმა უნდა, ეხლა მაგალითად ამას თუ დავაყენებთ კარებზე, სხვა იქნება, სადენები უფრო გრძელი იქნება, მაგრამ პრინციპი არსებობს. საკმარისია მე გავიმოძრავო. აი ხედავთ ნატურა არის. გავმოძრავდი. ეს ჯობია ესე დავუჭირო. ხონა გავჩერდე. აი ისე მოძრაობა დაინახა, ხო? ხო, არ არის მე მგონი რთული სისტემა. აი თვითონ მოძრაობაზე უკვე ძახით და ხდება საკეთო. მოდით ახლა ვნახოთ, ხო, თვითონ როგორ და რა პრინციპებით, ესე იგი, ეწყობა. მე ხა მას გამოვაძრობ. გადავდებ იქითკენ, ანუ მოდელი აწყობილი უკვე ვნახეთ. აი ეს არის ჩვენი სამი ნაწილი, შეხედეთ, რომლითაც ჩვენ ახლა უნდა ვიმუშაოთ, ხო? ესე იგი, ეს არის Arduino. ხო, ნახოთ, აი Arduino. შესაბამისად დაფა,
პატარა საშუალო ზომის დაფა დაგჭირდება და ჩვენი სენსორი. თქვენ ნახეთ, რომ სქემაზე თავი ეხსნება, ამასაც ნახეთ, აი თქვენ თვალწინ თავს მოვხსნი. აი მოიხსნა თავი, ესე გამოიყურება შიგნით, ადვილად უმაგრდება ეს თავი ისევ თავის ადგილას. აი აქ ეხლა გამოჩნდება, ნახეთ, აი ეს სამი, ესე იგი, რა ქვია, დამაკავშირებელი პინი მე უნდა დაუკავშირო Arduino-ს, ხო? ამისათვის მე ვეძებ ჩემს ყუთში, ეხლა მოვძებნი, ესე იგი, რა ქვია, სამცალ სადენს რეიდალ მამალს ერთობით ეჭკი plus 2 plus არის 2 იპოვეთ მესამე აი მესამე ხო აი სამი ცალი სადენი მე ხა მოვიტანე შეგახსენებთ რომ ჩვენი სადენები აი გამოჩნდება ნახეთ არის მამალი თავი და ბოლოში აქვს ნახრეთი ვამაგრებ მოდით გავაკეთოთ ცით არო სქემაზე გადავიდეთ მე გავაზიარებ აი ესე გავაზიარებ ეხლა გამოჩნდა მე მგონი მთელი ჩემი ისა სამუშაო სივრცე აი ციგნის ნახაზზე თუ გადავალთ აი აქ ხო ნახეთ აი ჩვენ ეს ვეუბნება რომ ესე იგი ნახეთ როგორ შევაერთოთ აი აქ თქვენ ხედავთ შესაერთებელი მებს ესე იგი ჩვენ გვაქვს ესე იგი სენსორს აქვს შეხედეთ თავისი წარწერები შესაბამისად ეხლა ამ წარწერების მიხედვით მოქმედებ უბრალოდ მიჭირს რომ წერები ესე იგი მე ხერ ისეთ სენსორი შეხვდა რომელსაც წარწერა არ ქონდა ხო და უკაცრავად ერთი წამით მე ხა მოვიტან ამაკიდეო შეიძლება დამჭირდება გამადიდებელი შუშა ნახოთ წარწერა ესე იგი 5 ვოლტი მახან მაქს წითელ დავუშვებ ხო შემდეგ დამიწება არის ალტერნატიული მუქი ფერის იასამნისფერი მაქვს იმას შევუერთებ და შვაში უკვე პროგრამული შეერთება სადაც უნდა მოხდეს მეორე პინთან Arduino-სი იმას გავაკეთებ სტაფილოსფერს ჯოთ გადავიდეთ კამერაზე და რო გაჩვენოთ ხოდა ხო აი ეგ ხედავთ თქვენ ეკრანზე აი აქ არის ჩემი ესე იგი სადენი აი ეს არის ჩემი სენსორი ხედავთ რომ 5 ვოლტი შევაერთე დამიწება შევაერთე ეს განაპირებზე არის 5 ვოლტი დამიწება და შვაში შეერთდა ციფრული დიგიტალური ინფორმაციის მიმღები ჯამპერი ესე შესაბამისად შეხედეთ ესე იგი დიგიტალური ინფორმაციის მიმღები ჯამპერი წავა ხო მეორე პინში აი ჩავარჩი მეორე პინში 5 ვოლტის მიმღები აღარ მახსოვს როგორ არის და დაუბრუნდეთ ახლა ნახას ხო ესე იგი აქეთკენ არის ეს მიმღები კი მიმღები
შევაერთებთ იგი ლიანდაგზე აგებითი და ესე იგი დენი რო შემოვიყვანოთ დაფაზე ვიყენებთ ტიპიურ ილეთს ერთზოთ აი ორ მოკლე ჯამფერს ავიღებ ახლა მე მწვანეს და წითელს ესე იგი მწვანეთი შემოვიყვან 5 ვოლტს და შავით გამიწების პინს ავიღებ იცით თქვენ რომ Arduino-ში ეს არის ეგრეთ წოდებული ძალოვანი power აწერია აი აქ შუაში შევაერთე გვერდზე შევაერთე დამიწება შესაბამისად როდესაც დენი გადმომყავს აი აქედან მთელ ხაზზე ამ ეგრეთ წოდებულ ლიანდაგზე აქ უკვე დენი გადის აქაც შევიდა ეხლა უკვე ვიწყებთ ნატურის ესე იგი დინამიკის შეერთებას აი მე მაქვს დინამიკი აგერაი ჩემი დინამიკი ნახეთ მომზადებული ეს დინამიკი არის ორი მართულიც გაკეთებული აქვს აი ესე გამოიყურება ხო ეს შეიძლება გეტყვით რომ დინამიკს უკანა მხრიდან თუ შევხედოთ მოდით ისე შევხედოთ ხო დაინახავთ კიდევაც რომ პლუს და მინუსი აწერია შესაბამისად მე ხა პლუსში შევაერთებ პლუს გადას შავს ვცდილობთ რომ რაღაც ფერი გამოვიყენოთ ხო და თუ ისევ გადავალთ ნახაზზე გავიხსენოთ სადმე შევაერთოთ აი ჩვენ ხედავთ რომ მე-10 პინში შევა პლუს ფეხი და ჩვეულებრივად დამიწებას წამოიღებს ლიანდაგიდან ბატონო გადავიდეთ აქა ვთქვათ ესე იგი შეხედეთ დამიწებაში შევაერთე დამიწება და მე-10 გავიდა აი აქ მე-10 პინში ჯამპერის წვირები პრობლემებს მაგრამ ფრთხილად ჩავსვამ ხო აი ხა დინამიკიც ესე იგი ეს ხაეშო ეს უნდა გავწიო ესე იგი დინამიკი დავამატებ რა დაგვრჩა ნატურა ხო მე ვეძებ წითელ ნატურას ასე ამოვიღებ ეს არის წითელი ნატურა ისევ შევხედოთ ძალიან მნიშვნელოვანი არის ბავშვები მიაჩვიეთ რომ იმუშაონ სქემასთან დაკავშირებით ხედავთ კარგი არის თუ დასაწყისში თუ რაღაცები გვირთულდება რომ ნახას მიხედოთ მე-13 პინში მიდის ესე იგი პლუსი მინუსი ჩვეულებრივად აი ნახეთ ესეც რომ შევაერთე ესე იგი ნატურა როგორც ნახაზზე იყო შუა ერის ფიქრინ გადავიყვანე ეს ფეხი გასწრებ შევაერთე და წავიყვანე მე-13 პინში როგორც აქ არის მე-13 პინი ხო ხოლო მეორე ფეხი დამიწება აი აქაც უფრო მოკლე მას სადენს გამოვიყენებ იგი შეიძლება სხვადასხვა ტიპის მოკლე საშუალო და გრძელი ზომის სადენები საშუალება რომ შეიძინოთ უფრო ადვილი არის აი აქ ფეხში ვამაგრებ და გადამყავს დამიწებაში აი ფაქტიურად ჩვენი სისტემა უკვე აწყობილი არის უბრალოდ შემოატრიალებ აქეთკენ დაინახოთ თქვენ Arduino შევაერთებ აი Arduino შეერთდა მოდით ახლა ვაკეთებთ იმას კიდევ ერთხელ გავიხსენოთ აბა სად ვეძებ პროგრამას ხო გადავედით ჩვენ აი ამ ვებ-გვერდზე ეცრავად ხო და ჩვენ ვებ-გვერდზე უნდა მოვძებნოთ ჩვენი პროგრამის ვებ-გვერდი ხო სადაც არის აი ეს Arduino-ს გვერდი სადაც როგორც სახელმძღვანელოს გადმოტვირთვა შეგიძლიათ ასევე შეგიძლიათ კოდები ამიტომ შევიდეთ კოდებში მე როგორც მახსოვს მაინც რომ გავიხსენოთ პრეზენტაციაში ეს არის მე-12 პროექტი თუ ესეთ გვერდი გამოჩნდა კოდებს უცა დააჭერთ და ხეთ აქ წერია გააგრძელებ ესე იგი მიზანთან მიმავალ მიზნამდე მიმავალ გზაზე continue to destination დავაჭირე და გადავიდა ზოგჯერ ეგ ჩვალედური მას ითხოვს ნახოთ
ეს პრობლემას არ შეგვიქმნის. და აი მე-12 პროექტი, მე-12 პროექტის ჩამოტვირთვა მივცეთ, ხო? პროცესი დაიწყო. ჩვენ აი ჩამოიტვირთა, ეხლა შევიდეთ საქაღალდეში. ეს არის ეგრეთ წოდებული ჩამოტვირთულების საქაღალდე. ეხლა ნახეთ აქ როგორ არის. აქ მე გაცრავად რაღაც გარკვეული ისინი დავხვდა, რომელსაც მაპატიეთ, მაგრამ თქვენ წინაშე შევასრულებ კერძოდ. ეს არის დასწრების ფურცელი, რომელიც გადაგვაქვს აქეთკენ. პირველ პროექტს დავშლი, მე ვთქვით, რომ დამულვადებში სხვა პროექტები მოაშოროთ. ეხლა ეს პროექტი გავხსნათ. წინაშე ხდება ამის გახსნა კიდე, რომ გავიდეთ პროგრამაზე ეგრეთ წოდებულ sketch-ზე. აი გვალი რო არის და გავხსნათ sketch-ი. აი ჩავხდე ეხლა მე sketch-ი, თქვენ წინაშე ირთვება sketch-ი. sketch-ი ჩაირთო. აი ეს არის პროგრამა. შეგვიძლია შევამოწმოთ ყოველ შემთხვევისათვის სწორი არის თუ არა. თუმცა ძირითადად გადმოწერილი პროგრამები უფრო სწორია რა. ეს წვანე ხაზი გაივლის. მე სპეციალურად ვიმეორებ თითოეულ ჩაწერილ ვიდეოში ყველა ნაბიჯებს, რომ წარა ჩვიდად შეიძლება ვიღაცა ახალი შემოერთებული არის, არ გამოგჩეს, ხო? ამიტომაც მადლობელი ვარ, ვინც ესწრებით, რომ აი ამ ვიდეოს შექმნაში მონაწილეობას იღებთ. დაველოდოთ, რომ პროგრამამ შეამოწმოს კოდიში რამე შეცდომა ხო არ არის. ეს აუცილებელი პროცესი არის. აი ჩემი ახლა უნავის გოლი გიჩვენებთ და მწვანე ხაზი თანთანობით იზრდება მარჯვენა ქვედა კუთხეში. აი დამიდასტურა ყველაფერი წესრიგში არის. შევდივარ tool-ში, ვაერთებ Arduino-ს, აი მიერთებული არის, მე ვხედავ რომ Arduino მიერთებული არის და ვტვირთავ Arduino-ს. ეს პროგრამას. არანაირი დამატებითი ბიბლიოთეკა ამ სენსორის გამოყენებას არ ჭირდება. გახსოვთ, რომ ბიბლიოთეკის გამოყენა დაგჭირდა თამაშების დროს. აქ არ გჭირდება არაფერი. და შეხედეთ აი ამუშავდა. მოდით ახლა დავწუნდეთ, რომ თქვენი აწყობილი სისტემა მუშაობს, ხო? აი აგერა ვარ. გვერდითა ოთახში ხმა ისმის, აქეთკენ ვიწერთ. ბატონო გზა. დავასრულებ ცოტა ხანში, სწორედ თქვენი ხმა შეგვეც. ხო, ბატონო გზა რაღაც კომპონენტებზე იყო წასული, აი შეხედეთ, საკმარისია ჩემი ხელის მოძრაობა იყოს. სისტემა ამუშავდა. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ესეთი არის. ვიოლის სისტემა არის. ეტიმად ჩაიარა კამერის წინ. იმიტომ რომ ზედა კამერით უყურებთ. ბატონმა ნუგზარმა ჩაიარა და ყველა დაინახა, ესე იგი სენსორმა ესე თქვა გამოცდასთან დაკავშირებით დადიან წინ და უკან. აჰა. კარგით. მოკლედ, ესე იგი შეხედეთ, ჩვენ ეს სისტემა ავაწყეთ. ერთადერთი რაც მე ახლა მინდა კიდე რომ თქვენ გაჩვენოთ, ეს არის ჩემი ვებგვერდი გავაზიარო, ამ სისტემას გამოვთიშავ, ხო? მე მგონი ძალიან იხალისებენ ბავშვები და თან ყველას რომ გამოსვით ძალიან კარგი არის. ოღონდ მე ჩვენ აუცილებლად განვიხილავთ ისეთ პროექტს, როდესაც ესე იგი შეხედეთ, როდესაც ის რომ მან დაიჭირა მოძრაობა, ამას უკავშირებს რაღაცა მექანიზმის ჩართვას, აი ეს კიდე უფრო საინტერესო იქნება. ამ შემთხვევაში მხოლოდ მოძრაობის პროექტი განვიხილავთ. აპატიეთ ერთ წუთს, ეხლა გავაგრძელებ. ხო, გავაგრძელოთ. ეხლა ის ჩვენება მინდოდა, ნახეთ, აი ამ ჩვენ გვერდზე არის აი ესეთი რესურსები, სადაც არის ვიდეო ფილმები ჩვენი ძველი პროექტების. ჩვენ მივიღეთ ესეთ ნაწილეობა. წამით შემეშალა აქ არ არის ჩვენ შესახებ, პროცედურაც
მთავარზე, მაშინ მთავარზე გადავდივარ, ჩამოვდივარ ქვემოთ. აი მეცნიერება კაპიტანია. ხო, აი აგერ არის ვიდეოები, შეხედეთ. ეხლა მე დავწმუნდები, რომ გაზიარების შემთხვევაში ხმა ჩართული მაქვს, ამიტომ თავიდან გავაკეთებ გაზიარებას. ხო, აი ხმა ჩართული მაქვს. ბატონო, ვაზიარებ ისევ ჩემ სამუშაო მაგიდას. ვთქვით. ხო, აი აქ გვაქვს ეს ვიდეოები, ვიცით? და რა ვიცი, ნახეთ, ანუ ესე შეიძლება რომ ბავშვებს ვაჩვენოთ. მაგალითად, ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ახლა აი ამ ვიდეოს ჩავთავ, რომელიც სხვათაშორის შეგვიძლია YouTube-ზე გადავიდეთ და ისეც ჩავრთოთ. აი ხა მე YouTube-ზე გადავალ. აი ეს არის ჩვენი ვიდეო. მე მგონი ხმაც ისმის, ხო? ეს არის ძალიან საინტერესო ვიდეო. მთლიანობაში ერთ-ერთი ჩვენი პროექტის. ნახეთ. გაცოთ, ეხლა დაიწყება ვიდეო, მას რაღაც შესავალი სარეკლამო ნაწილია. აი აქ ერთ-ერთმა ჩვენმა მან პრობლემები აი ესეთი პროექტი. შეხედეთ, ინფრაწითელი სენსორები და რობოტები. ეხლა ჩვენ უკვე რობოტს უკავშირებთ ამ სულ ყველაფერს, თუმცა ესეც ინფრაწითელი პროექტი იყო, ხო? ეხლა მეორე პროექტის გაგრძელებას მე ვფიქრობ, რომ ჯობია რომ აი დარჩენილ დროში ეს გაჩვენოთ რა. იმიტომ რომ გარდა ამ ინფრაწითელი სენსორისა ჩვენ შეგვიძლია ესე იგი ავაწყოთ პროექტი აი ამ მიმართულებით. კერძოდ ნახოთ კიდე სხვა ინფრაწითელი პროექტი, ჯერ ნახეთ. აი მისის სტანდარტებზე შეიძლება გავიდეს და აქ ჩვენ ნახულობთ პროექტს მე ხა აი ესეთი რობოტი შეხედეთ, რომელიც ინფრაწითელ გამოსხივებას მოსდევს. მას ცოტა სხვანაირი ეს პირ არა, მაგრამ ეგრეთ წოდებული თეთრი და შავი ნათურების ესე იგი მზე არის დამაგრებული და ისინი მისდევენ ხელს. ნახეთ აი ხა აი ხედავთ აქ ინთება გვერდზე ეს ნათურები, ამათ ჩვენ განვიხილავთ, ეხლა უბრალოდ შესავალ ნაწილში მინდოდა ჩვენება და აი ეს მისდევს, ნახეთ ფაქტიურად შენ ვინ შექმნა იმას სუგასავით მისდევს ეს ყველაფერი. ხო და მე გადავხტები, იმიტომ რომ ჯობია თქვენთან წყარშე დაათვალიეროთ, აქ არის ძალიან საინტერესო ვიდეო, ზოგადად ინფრაწითელი გამოსხივება რა არის, ხო? და შესაბამისად, აი ნახეთ, ეს ყველაფერი კიდე როგორ გამოიყენება, აი მაგალითად აგრომრეწველობაში, როდესაც ინფრაწითელი გამოსხივების სენსორის გამოყენებით, მცენარეების კონტროლი არის, სიმწიფე მათი როგორი არის, რაღაც პარაზიტები ხო არ გაუჩნდა მცენარეებს და ასე შემდეგ. დრონებზე დამაგრებული ხედავთ, ხო? სენსორებით. ხო. ნუ აი ისევ გეუბნებით, ეს არის ვიდეო, ეს ყველაფერი არის განლაგებული ჩემ აი ამ ვებ გვერდზე, ხო? და საინტერესო არის, იმიტომ რომ აი მეორე, რომელიც დღეს მომზადებული ქონდა, მაგრამ ნაჩქარევად ეხა არ მინდა რომ გავაკეთო, ეს მეორე აი აქვე არის ასახული გვერდზე და ის გაგიყვანთ კიდე ისეთ საინტერესო რაღაცებზე, როგორიც არის, ესე იგი ბიოლოგიური ცოდნა ისეთ ცხოველებზე, რომლებიც იწყენებენ ასევე ultra გერის გამოყენებას, როგორც არის დელფინები და არის ღამურა, ხო? და ესეც საინტერესო არის. მოდით ეს ახლა ჩავყუროთ ჩვენ ეს ყველაფერი. გავიდეთ, მე მოვხსნით ჩვენ გაზიარებას. ბუდის ვირთი, მაგრამ მოკლედ თქვენ გითხარით, რომ ეს ჩვეულებრივი გარემოდან ვაკეთებთ ჩვენ ამ გადაღებებს, ამიტომ პერიოდულად სტუმრები დადიან წინ და უკან სტუმარი ხო ისა ვაშორებთ თან წინასწარმეტყველო დღეებია, ხო? ხო, აი ესეთი, ესე იგი, მოდელი გაჩვენეთ. მეორე მოდელს იცით რა აწყობილს გაჩვენებთ, თუმცა აი მოდით რახან დრო ამან წაიღო, აი ეს არის მეორე მოდელი, მოდით ესეც ნახოთ გარეგან, ხო? ეს არის მეორე მოდელი. მოდი ისევ გადავალ მე ესე იგი კამერაზე. მაინც ნახოთ აწყობილი სახით მაინც, მაგრამ ერთ-ერთი ხა ესე ვაჩვენებთ, რომ უფრო კარგად გამოჩნდეს. ეხლა მეორე მოდელი რა არის აქ? ნახეთ, თქვენ ხედავთ ულტრაბგერის სენსორს, თქვენ ხედავთ გვერდზე ორ ნათურას, ხო? მწვანე და წითელი, მწვანე ძალიან პატარა არის, ქეთი რაღაცა სულ დადიხარ კამერის წინ და უკან, ხო და. ახლა გადაკვეთო ხოლმე კამერა. ხო.
და რაც თავარია შეხედეთ აქ არის მიმაგრებული სერვო ძრავი. სერვო ძრავი ასე ვთქვათ გვაძლევს საშუალებას რომ მე მისი დახმარებით მაგალითად გავაღოთ რაღაცა, დავხუროთ რაღაცა, დავწიოთ ხო? ანუ მოქმედება არის მიბმული მანძილის გასაზღვრაზე. აი მე ჩავთავ ახლა ულტრასონიკს და მოდი აბა ვნახოთ ის როგორ მუშაობს. არა თვითონ მე კიდე გავაერთიანებ. ალბათო ეგა თქვენს კამერას ჩამოუვარეთ ესე იგი. თუ ცოტა ხანში დავამთავრეთ რა. ხო, აი თქვენ ხედავთ ახლა რომ ანთია მწვანე ნატურა, ეს ნიშნავს რომ ჩვენი ულტრასონიკი მოძრაობას ვერ ხედავს. რაღაცა მანძილზე თუ ის დაინახავს რომ მას უახლოვდება რაღაც საგანი, ხო? ნახეთ ანთო წითელი ციმციმა, თითქოს და გააფრთხილა ვიღაცა და ასევე ჩართო ძრავა. ну ძრავა რაღაცაზე თუ არის მიმაგრებული, ამას კიდევ უფრო დეტალურად ნახავთ, ეხლა მექანიზმს ნახავთ, ხო? თუ მე მას დავაშორებ ხელს, აი ისევ გაჩერდა, არა, აი გაჩერდა, ეხლა უკვე ისევ მწვანე მოძრაობა არის. აი ესეთი მარტივი მექანიზმი არის ძალიან საინტერესო. ჩვენ შეგვიძლია მათ შორის დისტანცია დავაყენოთ, მაგრამ ამაზე მე ნაჩქარევად არ მინდა. ჩვენ ვისაუბრებთ უკვე შემდეგ შეხვედრაზე აღდგომის შემდეგ, ხო? აი ესეთი მექანიზმი არის, ესე ძალიან საინტერესო. სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ შეიძლება რეგულირება, ანუ დაკავშირება ამ ორი სენსორის ერთდროულად რა. ერთი რაღაცას აკონტროლებდეს, მეორე სხვა რაღაცას ასე ვთქვათ აკონტროლებდეს რა. აი, გაჩერდა, გარშემო მოკლედ მოძრაობა არ უნდა დაინახოს. შეგიძლია დისტანციაც ალოს და ასე შემდეგ. შემთხვევაში ეს ორივე პროექტი ერთი არდუინოთი შეიძლება დაპროგრამდეს? კი, იცით, თუ ჩვენ უკაცრავად, ახლა მე იმას ვიზამ, რა ქვია, გადავალ ჩვეულებრივ კამერაზე რომ ვისაუბროთ, ხო? შეხედეთ, ამ დროს რა ხდება, ესე იგი, ეს პროგრამები, რომლითაც ესენი მოქმედებენ, უშუალოდ მხოლოდ ამ ერთ სენსორზე არის შიგნით ინფორმაცია, მაგრამ არ არის რთული, რომ პროგრამების გაერთიანება მოხდეს და შესაბამისად 1 Arduino, 1, 2, 3, რამოდენიმე სენსორით შეიძლება მუშაობდეს, უბრალოდ ერთ პროგრამაში უნდა მოხდეს გაერთიანება რა. მე იმედი მაქვს, აი ნელა-ნელა ჩვენ რო წავალთ, ჩვენ გეგმავთ, რომ აი ეგ გაერთიანებები როგორ შეიძლება გაკეთდეს, ისეც ეკრანზე გაჩვენოთ, ხო? აი ახლა გვინდა რომ ეს პირველი წიგნი რაღაცნაირად დავასრულოთ და მე მაგ ელემენტებსაც შემოვიტანთ და ხო გეუბნებით, აი მთავარი ესე იგი თქვენი ესე იგი მიღწევა ის იქნება, რომ არავის არ შეეშინდეს ამ სივრცეში შემოსვლას, არა ასაკი, არა გამოცდილება, ყველა შეუძლია რომ ნელ-ნელა ეს პატარა ელექტროინჟინერული ელემენტები თავის გასახარად და სასწავლო პროცესში და კიდე ბავშვების გასახარად შემოიტანოს და მაგასაც აუცილებლად ნახავთ ახლა რაც თქვენ მითხარით. ხო, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ალბათ ერთმანეთს ახლა აგერ უცბად კალენდარში ჩავიხედავ დავემშვიდობებით, იმიტომ რომ 9 უკვე დიდი ხუთშაბათია და ალბათ უკვე ერთმანეთს შევხვდებით 16-ში, ცით აღდგომის შემდეგ და წინასწარ აღდგომას რაღაც არ მოგილოცავთ, ხო? არამედ ესე იგი რა ქვია, აღდგომას მოგილოცავთ, როცა ქრისტე აღდგება მერე. ხო. ეგეთი პაუზა გვექნება ერთკვირიანი და შევხვდებით შემდეგ, ოღონდ შემდეგი შეხვედრა უკვე იქნება თემატური მეცნიერებასთან დაკავშირებით და ასევე მინდა გითხრათ, რომ მოკლედ ის გითხარით, რომ გარკვეულ ესე იგი პროექტს გამოვაცხადებთ, მე იმედი მაქვს, რომ ბევრი მასწავლებელი მიიღეს მონაწილეობას. კარგით, ეხლა შეკითხვები თუ არის რამე, მოდით გადავიდეთ ბოლო ფინალურ ეტაპზე. რამე შეკითხვები გვაქვს კოლეგებო? თუ შეკითხვები არ არის, მას შეგვიძლია დავტოვოთ შეხვედრა. დიდი მადლობა რომ მიიღეთ მონაწილეობა ამ ჩვენ წინა სააღდგომო ასე ვთქვათ შეხვედრაში და შევხვდებით უკვე აღდგომის შემდეგ. შეგიძლიათ რომ დატოვოთ შეხვედრა და მადლობა თქვენ რომ მოიცალეთ. უღრმესი მადლობა. კარგად იყავით. თუ რაიმე კონსულტაცია დაგჭირდებათ ინდივიდუალური, მოგმართეთ. კარგად იყავით, აბა, მოვემზადოთ აღდგომის შესაძლებლად.